Hello. Hello. How are you? See you. Prime Minister. How are you? That's good. Hi, how are you? გამარჯობა, I'm new Czech ambassador. Oh, very nice. Just a project. Order. Yeah, that's right. ევროკავშირის ელჩებთან და ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთან ჩვენ გვაქვს მუდმივი პოლიტიკური დიალოგი. ეს იყო ამ ფარგლებში გამართული უკვე მერამდენე შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან. ეხლა არის ძალიან სერიოზული დრო საქართველოს საგარეო პოლიტიკისთვის, რადგანაც ვუახლოვდებით ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას. გარდა ამისა, გასული კვირების განმავლობაში და მომავალ კვირებშიც იქნება ძალიან ბევრი ვიზიტი სწორედ ამ ქვეყნების უმაღლესი პოლიტიკური პირების. მომავალ კვირაში ჩვენ ველოდებით საფრანგეთის და გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრებს, შემდეგ ველოდებით საფრანგეთის პრეზიდენტს, ველოდებით ევროკავშირიდან ბატონ ვან რომპუის, შემდეგ იქნება პრემიერის ვიზიტი გერმანიაში, შვეიცარიის პრეზიდენტი გვესტუმრება ასე რომ ყოველივე ეს, რა თქმა უნდა, იყო ერთ-ერთი მთავარი თემა დღევანდელი შეხვედრის. გარდა ამისა, ვუახლოვდებით არჩევნებს, რომლებიც ძალიან აინტერესებთ ჩვენს კოლეგებს მათ მივაწოდეთ ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ როგორ დაიგეგმა არჩევნები, რომ დღეს გადადგა უკვე ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომელიც იქნება მერობის კანდიდატი თბილისში და იმ მოსამზადებელ სამუშაოებზე გამომახვილეთ ყურადღება, რომლებიც ეხლა მიმდინარეობს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, გლობალურ თემებსაც შევეხეთ, როგორიც არის კრიზისი უკრაინაში და შესაძლო გავლენა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაზე და საერთოდ მთელი კონტექსტი მიმოვიხილეთ ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების. ძალიან ნაყოფიერი იყო ეს შეხვედრა, პრემიერმაც კმაყოფილებით აღნიშნა, რომ ასეთი შეხვედრები უნდა იყოს რეგულარული ხასიათის და ჩვენი ევროპელი და ამერიკელი კოლეგებისგანაც დავიმსახურეთ დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს შეხვედრა ჩავატარეთ დღეს.